შენ გეცოდინება, ახლობელმა მითხრა, ტვინი უნდა იყიდოო და ტვინი სა უნდა ვიყიდო. რაო ტვინიო? შენთვის გინდა? ხო, ჩემთვის მინდა აპა, მეზობელს ხო არ უყიდი. სულ ახალი გინდა თუ ცოტა ნახმარი რო იყოს? ნახმარი რა თვითონ ახალი უნდა იყოს. ო, სულ ახალი ძვირი დაგიჯდება. მაინც რა ეღირება შენ გეცოდინება ფასები? ფასები ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ძვირი ეღირება. და ცოტა ნახმარი რო იყოს უჭირს რამეა, შენსაც კი აჯობებს. მე სულ არ მაქვს და ჯანდაბას იყოს ნახმარი, ძვირი ეღირება. შენ რო აგაქვს ეგ ეტყობა. შენ შეამჩნიე? მარტო მე კი არა, შენ ახლობელსაც შეუმჩნევია, რო გირჩია ტვინი იყიდეო. ხო, ტვინი იყიდეო და აღარ იწვალებ მასეო, სანტექნიკაში ერკვევანი ჩემი ახლობელი. რაში სანტექნიკაში? ხო, წყლის ნასოსი მაქვს და დევიტანჯე მისი ჩართვა გამორთვით. თურმე ტვინი ქონებია და იყიდე და დეისვენებ. აა, მაგის ტვინი იაფი ღირს, ნუ გეშინია. ანუ ნახმარი აღარ დამჭირდება, ახლის ყიდვა შევძლებ. კი შეძლებ, ნასოსის ტვინი იაფი ღირს, ნუ გეშინია. რას არ გეიგონებს ადამიანი? თურმე წყლის ნასოს ქონებია ტვინი და ზოგს ადამიანს არა. მაგაში გეთახმები.